კალიფორნიაში ტყის ხანძრის ჩაქრობა ამ დრომდე ვერ ხერხდება. რამდენიმე ადგილას ცეცხლის კერების ნეიტრალიზების მიუხედავად მაინც შიშობენ, რომ ძლიერი ქარის შედეგად ხანძარი ისევ გაძლიერდება. გავრცელებული ინფორმაციით, ტყის ხანძრის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, 10 კი დაშავდა, 200 000-მდე ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. ადგილზე 8000-ზე მეტი სახანძრო მანქანა და ათობით ვერტმფრენია მობილიზებული. ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა საგანგებო რეჟიმი გამოაცხადა.